გამარჯობა, ეთერშია სოლიდარობის დრო TV4-ზე და გადაცემას გაუძღვები მე დავით ახვლედიანი. ჩვენ დღევანდელი სტუმარი გახლავთ უფლებადამცველი ლიკა გამრეკელი. მოგესალმებით ლიკა, მადლობა რომ გვეწვიეთ სტუდიაში. ევროსაბჭოს გენერალური მდივანი იმყოფება ალენ ბერნსზე საქართველოში და მან გამართა ხელისუფლების წარმომადგენლებთან შეხვედრა და პრინციპში ის, რაზეც მე ვსაუბრობდი დაახლოებით 1 თვის წინ და პროგნოზს ვაკეთებდი, რომ არათუ LGBT კანონს, არამედ აგენტების შესახებ კანონზე შესაძლოა დაწყებულიყო საუბარი მის შერბილებაზე და გადახედვაზე, როგორც ჩანს ეს დადასტურდა. შეხვედრა გაიმართა, თავად ეს პიროვნება, ეს ალენ ბერნსზე ამბობს ასეთ რამეს, რომ გვაქვს სიტყვები დაპირებები, მაგრამ ეს ყველაფერი ფაქტი უნდა გახდეს, სამუშაო ჯგუფი ერთ თვეზე ნაკლებ დროში შეიქმნება. პრინციპში ამ სამუშაო ჯგუფის შექმნას ადასტურებს უკვე ხელისუფლებაც, მართველი გუნდი და დაიწყება მსჯელობა, რა შეიძლება იქნას, თავარი არგუმენტი ის არის, რომ თუ კი შენიშვნები იქნება ზურგმომაგრებული, არგუმენტირებული, მაშინ რა თქმა უნდა ხელისუფლება მოახდენს ამაზე რეაგირებას და მართლაც შესაძლოა ეს კანონი შეიცვალოს, ან რაღაც გარკვეული მუხლები იქნას გადახედილი, ან ყოველ შემთხვევაში დაველოდოთ რას განახორციელებენ. აქვე გარდა ამისა, დასავლურ მედიაში უკვე არის ჟრიამული, გაუხარდათ ეს ამბავი როგორც ჩანს. დღეს გადავხედე Deutsche Welle-ს და აქ საუბარია იმაზე, რომ შესაძლოა სხვა კანონებიც იქნას გადახედილი, რომელზეც ჰქონდა დასავლეთს მოთხოვნები და ორადორია ეს კანონი არის, ეგრეთ წოდებული აგენტების შესახებ და LGBT პროპაგანდის ოჯახური ღირებულებების დაცვის შესახებ. შესაბამისად, იქ headline-ში ისია გამოტანილი, რომ ახლა ჩნდება კითხვა, რომ LGBT კანონსაც ხომ არ გადახედავს ხელისუფლება. როგორ ფიქრობთ ახლა ამ მაღალჩინოსანი ემისრის ვიზიტი საქართველოში? იმ ფონზე რაც ხდებოდა თბილისის ქუჩებში. უკვე მოყვა ოპოზიციის წარმომადგენელთა განცხადებებიც. ზოგი იმასაც ამბობს, რომ უკვე გვიანია საერთოდ რომ გაუქმდეს ეს აგენტების შესახებ კანონი. აი ანა ნაცვლიშვილი მაგალითად. ეს ხელისუფლება უნდა შეიცვალოს და ასე შემდეგ. ხომ არ გახდა ეს ვიზიტი იმის წინაპირობა, რომ რეალურად აღიქვეს აქ მოვლენები უკვე ევროკავშირში და ხედავენ, რომ ამ ხელისუფლებას ძვრას ვერ უზამენ მინიმუმ მომდევნო არჩევნებამდე. შესაძლოა ამერიკის შეერთებული შტატების ახალი ადმინისტრაციისგანაც მიიღეს გარკვეული მითითებები, ჩვენ ვიცით, რომ პირდაპირ არის ბრიუსელი დამოკიდებული ვაშინგტონზე. და ესეთი საკუთარი გადაწყვეტილებები აქვს ძალიან მოზომილი, იყურება რა ატლანტიკის იქით. თქვენი შეფასება როგორი იქნება ამ ყველაფერს? მოგესალმებით ბატონო დავით, მივესალმებით ტელემაყურებელს. პირველ რიგში იქიდან უნდა დავიწყოთ, რომ ძალიან კარგია მოლაპარაკებები, ძალიან კარგია ამა თუ იმ კანონთან მიმართებაში სხვა ქვეყნის წარმომადგენლის აზრი, მაგრამ მე უბრალოდ არ მესმის გამჭვირვალობის შესახებ კანონი მსოფლიოს არაერთ ქვეყანაში არსებობს და ყველაზე ლოიალური, ყველაზე სუბუქი, ასე რომ ვთქვათ, არის საქართველოში. რაც კი ჩვენ გვინახავს ან წაგვიკითხავს. მათ შორის რუსულ კანონთან მიმართებაშიც და ამერიკის კანონზე საერთოდ აღარ ვსაუბრობ, იმიტომ რომ ჩვენი გამჭვირვალობის შესახებ კანონი, ანუ ჩვენი ფორმა ამ კანონთან მიმართებაში არ ითვალისწინებს პატიმრობას და მხოლოდ ჯარიმით იფარგლება და ეს ჩემი აზრით ბევრად უფრო ლოიალურია, თუ კი რომელიმე კანონი არსებობს მსოფლიოში ამ თემასთან დაკავშირებით. საინტერესოა რა პრეტენზიები ექნებათ, ან რა პუნქტებთან მიმართებაში ექნებათ ჩასწორებები. ამას იმედია, რომ ჩვენც გავიგებთ, ჩვეულებრივი ადამიანები, გარდა იმისა, იმ ჯგუფისა, რომლებიც იმუშავებენ ამ კანონის გასწორებასთან თუ საბოლოო შედეგამდე მიყვანასთან დაკავშირებით, მაგრამ ამავდროულად მინდა ვთქვა, რომ არ მგონია ამ ფონზე, როდესაც მიმდინარეობს ესეთი რადიკალური და არასწორი აქციები, იმიტომ რომ შეუძლებელია ამ აქციებს ეწოდოს ან სწორი, ან მშვიდობიანი, ან ნამდვილად რაღაც მშვიდობაზე ორიენტირებული, ან
პატრიოტიზმზე და ქვეყნის სიყვარულზე ორიენტირებული ეს წარმოუდგენელია რომელიმე ნორმალურმა ადამიანმა და ადეკვატურმა ეს თქვას, თავის გამოსვლაში თუ თავის აზრში ეს გაიელვოს თავში, რომ ეს ნამდვილად არის მშვიდობიანი, ამ ფონზე ჩემი აზრით ეს იქნება უკან გადადგმული ნაბიჯი ხელისუფლების მხრიდან, მით უმეტეს თუ იქნება მეორე კანონთან მიმართებაშიც ასევე გაკეთებული რაღაც ჯგუფი და იმ კანონთან მიმართებაშიც თუ დაიწყებენ კვლევას არის თუ არა მართებული ამ კანონის მიღება. ჯერ ეს ერთი საქართველო არის დამოუკიდებელი სახელმწიფო, რომელსაც გააჩნია სრული უფლება თავის ქვეყანაში მიიღოს ის კანონები, რომელიც გონია, რომ მის ქვეყანას არის მორგებული და იმუშავებს სწორად და მეორე როდესაც ხარ დამოუკიდებელი სახელმწიფო, არ მგონია რელევანტური, რომ სხვა ქვეყნის წარმომადგენლები ჩამოდიოდნენ აი ესეთ კრიზისულ მომენტებში და გელაპარაკებოდნენ ხელისაწევი და გეუბნებოდნენ, გინდა თუ არა უნდა შეიქმნას, რომ კრიზისთან გამოხვიდე, ამის გამო უნდა შეიქმნას რაღაც კანონთან მიმართებაში რაღაც ჯგუფები. კრიზისი აქვთ მხოლოდ და მხოლოდ დღეს ოპოზიციას, რადგან ძალიან კარგად იციან, რომ ტრამპის ინაუგურაციის შემდეგ მათ მიმართ აბსოლუტურად შეიცვლება დამოკიდებულება განსაკუთრებით ამერიკის. როდესაც საუბრობთ ამერიკაზე, იქაც გავითვალისწინოთ, რომ ამერიკაზეა დამოკიდებული თითქმის 9 ევროკავშირი, თუ მეტი არა, 90%. და ნახეთ, მაპატიეთ რო გაწყვეტინებთ, დღეს გავრცელდა ასევე ცნობა, ილონ მასკი, რომელიც, ყველაზე მდიდარი ადამიანია მსოფლიოში, დღეის მონაცემებით, იქ ბილ გეიტსიც მართალია, მაგრამ მასკი დღევანდელ დღეს ასობით მილიარდს აჭარბებს მისი ფინანსური მდგომარეობა და ტრამპის აქტიური მხარდამჭერია. გერმანიას გადაწყვდა და ალტერნატივა გერმანიისთვის კარგი იქნება თუ მოვა ხელისუფლებაშიო. ეს რამხელა პრინციპში რამხელა განაცხადია, ჩვენ ვიცით რომ იქ მერცი ლიდერობს, ხო, და შოლც უკვე შანსი ნამდვილად დიდი ალბათობით არ აქვს. ჩვეულებრივად ნიშნავს, რომ აქაც კი ერევიან, ანუ გერმანიის არჩევნებშიც კი უხეშად ერევიან. ეს მხოლოდ იმას ნიშნავს, რომ დიახ, ამერიკას აქვს, ასე რომ ვთქვათ, რაღაცნაირი ამბიცია, რომ მართავდეს სრულიად არა მხოლოდ ევროპას, არამედ სრულიად მსოფლიოს. კარგით, ამას თავი რო დავანებოთ, ახლა იმაზე ვისაუბროთ, რომ ტრამპის მოსვლის შემთხვევაში რა ელოდება ისეთ ოპოზიციურ ძალებს მსოფლიოს მასშტაბით, როგორც არის თქვათ საქართველოში ნაცმოძრაობა. მათ ძალიან კარგად იციან, რომ უბრალოდ შემდეგ უკვე ვეღარ გააგრძელებენ აი ესეთ რადიკალურ ქცევებს და რადიკალურ ვითომ აქციებს, ბჭყალებში ვიტყვი, როგორცაც ახლა აკეთებენ და ისინი მაქსიმალურად ცდილობენ, რომ ამ დრომდე გააკეთონ მინიმალური მაინც რაც უნდათ. აი მაგალითად თქვენ ახსენეთ ანა ნაცვლიშვილი. მსგავსი ადამიანები, ჩვენ ხო ძალიან კარგად ვიცით, რომ ხა ანა ნაცვლიშვილი თავისი ნებით თუ თავის აზრს არ ღაღადებს ახლა განცხადებებში. რა თქმა უნდა, ეს უნდა ვთქვათ, რომ არის ეს სრულიად მთლიანად ოპოზიციური აზრი, რომ ისინი უკვე ამასაც აღარ დათანხმდებიან, იმიტომ რომ დაინახეს რაღაც კუთხით, იცით, მე არ მინდა ხოლმე განსაკუთრებით ეს კრიზისულ მომენტებში ვილაპარაკო, რომ ხელისუფლება სადღაც უკან იხებს თქო, მაგრამ ფაქტია, რომ გააგულიანეს თუნდაც ის ნაძვის ხის არანთების გადადებით, ანუ ანთების გადადებით, უამრავი სხვადასხვა რაღაცეებით ხელისუფლება ასე რომ ვთქვათ, აგულიანებს ამ ოპოზიციას ამ რადიკალური განცხადებების და რადიკალური ქმედებებისაკენ, რადგან სულ შემიძლია ერთხელზე ჩამოთვალო 5 ლიდერი საქართველოში, მათი დაჭერის შემთხვევაში და სრულიად ლეგიტიმური დაჭერის შემთხვევაში, იმიტომ რომ ისინი არიან დიახ ეჭვმიტანილები გადატრიალების მცდელობის მოწოდებებში, ჩხუბებში, ძალადობის განხორციელებაში ერთ ხელზე მეყოფა ეს ლიდერები, რომლებიც რომ დაიჭირონ დროებით მაინც ქვეყანა დამშვიდდება და ეს დამშვიდება როგორც ოპოზიცია, ასევე პოზიცია. ამ ბავშვების და ახალგაზრდების დაჭერებით არაფერი არ გვარდება, ამით უფრო აღიზიანებენ ახალგაზრდობას, ამით უფრო ღიზიანდებიან მათი ოჯახები, ამით უფრო ღიზიანდება ხალხი და ამით უფრო ღიზიანდება უბრალოდ მაყურებელი ტv პირველის იქნება თუ რომელიღაცა ეს ეშმაკის ბუდის ტელევიზიების მაყურებლები, ამით უფრო ღიზიანდებიან და გონიათ რომ მართლა ჯოჯოხეთი ხდება ამ ქვეყანაში, რომელიც რა თქმა უნდა არ შეესაბამება სიმართლეს, მაგრამ აქ კიდე ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია ერთი, რომ თუ დღეს სალომე ზურაბიშვილი იძახის, რომ არაკანონიერად ეცდება, რომ თავის ადგილი არ დათმოს, აქ უკვე პირდაპირ ხდება ცდელობა, პროვოკაციის მოწყობა ხელისუფლების მიმართ, ანუ
ლეგიტიმურად არჩეული ხელისუფლება იძულებული გახდება, რომ მიიღოს შესაბამისი ზომები, რომ ქალი, რომელიც აქამდე იყო პრეზიდენტი, სამარცხვინოდ გამოიტანონ იმ თავისი სასახლიდან, რაც იქნება მართლა უპრეცედენტო შემთხვევა. იტალიის სენატში ქონდა გამოსვლა. და ეს შეკითხვა დაუსვეს. ესეთი სამარცხვინო რაღაც მსოფლიოს არ ახსოვს, თუ აი ასეთი ქცევებით ვინმეს გონია, რომ ვინმე მიგვიღებს ევროპაში კი არ ზიმბაბვეში არ მიგვიღებენ, აი მსგავსი ქცევებით, როგორც ახლა იქცევა ოპოზიცია მთელი თავისი ლიდერებით და ლიდერებიდან დაწყებული დამთავრებული ახალგაზრდებით, რომლებიც ასე სამარცხვინოდ თავისივე ქალაქს და თავისივე მიწა-წყალს წვავენ და ანადგურებენ. სალომე ზურაბიშვილის ეს ქცევა მხოლოდ იმას ნიშნავს, რომ მან ძალიან კარგად იცის, რომ ეს პროვოკაცია იქნება, რა თქმა უნდა, მსოფლიოს განსახილველი თემა. ის ელოდება, რომ ძალიან ბევრი ქვეყანა და ქვეყნის ლიდერი და საელჩოების წარმომადგენლები დაუჭერენ მას მხარს, როდესაც დაინახავენ, რომ მეტი გზა როდესაც არ დარჩება ხელისუფლებას, რომ იძულებით გამოსახლება მოუწევთ იმ თავისი იმიდან, რა ქვია, ორბელიანის სასახლიდან და ის ელოდება, რომ ამით რაღაცნაირი მსხვერპლის სტატუსი მიიღოს მსოფლიოს თვალში. ანუ თამაშობს, ამაზეც კი თამაშობს სალომე ზურაბიშვილი. მე ერთადერთი განცდა მრჩება, რომ ისინი მაქსიმალურად ცდილობენ, რომ ტრამპის ინაუგურაციამდე ქვეყანაში მოხდეს მაქსიმალური პროვოცირება სამოქალაქო ომის, იმიტომ რომ და მხოლოდ სამოქალაქო ომის შემთხვევაში ფიქრობს ოპოზიცია, რომ შესაძლებელია გაუვარდეს შამათი და მოვიდნენ დანგრეულ დამწვარ, მაგრამ ხელისუფლებაში ამა ქვეყნის. კი ბატონო, და სალომე ზურაბიშვილი განცხადებას აკეთებს იტალიის სენატში, ანუ კითხვა დაუსვეს მას, აპირებს თუ არა დატოვოს თანამდებობა მოადის გასვლის შემდეგ, ანუ წამოვიდეს იქიდან. სხვა პასუხს არ ცველოდით, რომ არა. და ციტატა არის, მე ვარ გარკვეული კავშირი, სიმბოლო და ამ ხალხს ქუჩებში სჭირდება ეს სიმბოლო. ეს არის ასევე სტაბილურობის ფორმა. ასევე ჩვენმა პარტნიორებმა უნდა იცოდნენ, ვისთან შეიძლება ისაუბრონ, რადგან არის ბევრი პოლიტიკური პარტია, არის ბევრი ახალი ფორმა და ძალა, რომელიც ჩნდება ქუჩის პროტესტიდან. ასე რომ ერთი ტელეფონი უნდა არსებობდეს ქართული საზოგადოების და ამ ძალის ფართო სპექტრთან სასაუბროთ და ამ საზოგადოებას მხარი უნდა დაუჭირონ. და მათ მხარი ჩემი მეშვეობით უნდა დაუჭირონ. ანუ პირდაპირ ამბობს, რომ მე ვარ ეს ბატონო დავით, ყველაზე მეტად რაც გვაღიზიანებს, აი მეორე მხარეს, ასე რომ ვთქვათ, ესეც ხო ყველაფერი, რა თქმა უნდა, სპეციალურად გაკეთებულია, რომ დღეს საქართველოს ესეთი პატარა ქვეყანა თავისი ძალიან პატარა მოსახლეობის რაოდენობით არის გახლეჩილი ორად. მე ვარ იმ მეორე ნაწილის წარმომადგენელი, რომელიც ძალიან ღიზიანდება, ძალიან ბრაზდება იმით, რომ ეს ქალბატონი ლაპარაკობს საზოგადოების და მათ შორის ჩვენი სახელით მაშინ, როდესაც ჩვენ მას ლეგიტიმაცია ხოვნის და ხვეწნის ფონზე მივეცით და შემდეგ, როდესაც მას ეს ლეგიტიმაცია უმთავრდება, ჩვენ ვთხოვთ და ჩვენ გვაქვს სრული უფლება მოვთხოვოთ მას, რომ მან დატოვოს თავისი ადგილი და თავის თანამდებობა. ეს ერთი, მეორე. გამოდიან და იძახიან, რომ საზოგადოებას თურმე ამ ქვეყანაში მუსირებს პროტესტი და ეს თვითონ სალომე ზურაბიშვილი იქნება გარანტი რაღაც მშვიდობის. სალომე ზურაბიშვილი პირდაპირ არის გარანტი იმის, რომ ამ ქვეყანაში დღეს არის მაქსიმალურად გამწვავებული სიტუაცია და მივდივარ სამოქალაქო ომისკენ. რატომ? იმიტომ რომ სალომე ზურაბიშვილმა რაღაცა ფარატინა ფურცელი აფრიალა იმ თავის სასახლეში, რომელიც სხვათა შორის ინახება და სხვათა შორის სალომე ზურაბიშვილის აბსოლუტურად ყველა დანახარჯი ამ სასახლესთან მიმართებაში უხდის ქართველი ხალხი და მათ შორის თქვენი და ჩემი ჯიბეებიდან იხდება ეს გადასახადები და მე აბსოლუტურად არ ვარ იმის მომხრე, რომ სალომე ზურაბიშვილი ქალბატონი, რომელიც პირდაპირ ცდილობს, რომ ამ ქვეყანაში, ჩემ ქვეყანაში ქართველმა ქართველის სისხლი დაღვაროს, ამის შემდეგაც დარჩეს თავის ადგილას. მაშინაც კი, როდესაც მაქსიმალურად ვცდილობდით, რომ ეს ქალბატონი ცოტა აზე მოგვეყვანა და დავლაპარაკებოდით და მივედით მართლა ადეკვატური ნაწილი ამ საზოგადოების მის სასახლესთან, მან გამოგვაგდო ამ სიტყვის სრული მნიშვნელობით, არადა ეს ის საზოგადოების ნაწილია, რომელსაც მანამდე ხელებს უკოცნიდა ამ სიტყვის სრული მნიშვნელობით და ლამის მუხლებზე უჩოქებდა, როდესაც მოიგო და ეღირსა საქართველოს პრეზიდენტობა, რაც არასდროს მას არ უნდა ღირსებოდა და არც ეღირსებოდა, რომ არა ამ საზოგადოების დახმარება. ეხლა დავიწყოთ იმაზე, რომ სალომე ზურაბიშვილი როგორც ცდილობს, რომ ამ ოპოზიციას მაქსიმალურად გააკეთებინოს თავის გასაკეთებელი. ნახეთ, ძალიან საინტერესოა, მათ დაივიწყეს საერთოდ მიხეილ სააკაშვილი. საერთოდ უკანა ფლანგზე გადაიტანეს, იმიტომ რომ სალომე ზურაბიშვილს გაუჩნდა ამბიცია, რომ მიხეილ სააკაშვილზე ძლიერი ლიდერი და ძლიერი პრეზიდენტი შეიძლება იყოს დღეს სალომე ზურაბიშვილი. ის მაქსიმალურად ცდილობს ღამის 3 საათზე 4 საათზე კრეებს თავის
ოპოზიციურ ლიდერებს და ამის შემდეგ რა თქმა უნდა პირდაპირ კავშირზეა განსაკუთრებით როგორც ვხედავთ საფრანგეთის პრეზიდენტი და მაქსიმალურად ცდილობს რომ საფრანგეთის პრეზიდენტის დახმარებით უკვე შეხვდეს აგერ ბატონო ტრამპსაც შეხვდა მაქსიმალურად ცდილობს რომ გამოიყენოს ეს თავისი კავშირები იმისთვის რომ დაელაპარაკოს და ელაპარაკოს იმაზე განსაკუთრებით ტრამპს სავარაუდოდ იმაზე ელაპარაკოს რომ რაღაცნაირად ოცნება არალეგიტიმურია ანუ ამდენმა ადამიანმა მილიონზე მეტმა ადამიანმა არ დაუჭირა მას მხარი ანუ უნდა რომ შირმა დაეფაროს რაღაცნაირად ანუ დააბრმაოს საზოგადოება და უთხრას რომ არა თქვენ კი არ შემოგიხაზავთ და თქვენ კი არ გაგიფერადებიათ ტრამპმა თქვა რომ არ გაგიფერადებიათ ანუ ეს უნდოდა მაგრამ ტრამპის რეალური გაპრეზიდენტება მინდა ვთქვა რომ არა მხოლოდ საქართველოს რაღაც კუთხით წისქვილზე ასხავდა წყალს. სხვათა შორის რუსეთშიც მე ვნახე, რომ ძალიან უხარია ტრამპის გაპრეზიდენტება, იმიტომ რომ ძალიან კარგად ხვდებიან, რომ ადეკვატური ნაბიჯებს გადადგავს. ანუ მაქსიმალურად ეცდება, რომ სოფლიოში თუ რამენაირად შეძლებს დაამყაროს მშვიდობა და წესრიგი. ანუ ეცდება, რომ რუსეთ-უკრაინის ომის მოლაპარაკებებში ჩაერთოს, რაც თქვა მანამდე ტრამპმა, ჩვენ უკვე ვხედავთ ქმედით ნაბიჯებს მისი მხრიდან, ეცდება, რომ მაქსიმალურად დააწყნაროს სიტუაცია, იმიტომ რომ დღეს სოფლიოში არავის არ უნდა დიდი იმედი მაქვს რომ ნორმალურ ადეკვატურ ადამიანებს და განსაკუთრებით იმ ლიდერებს რომლებიც ასე თუ ისე გავლენა რამენაირი გავლენა აქვთ მსოფლიო პოლიტიკაზე არავის არ ჭირდება მესამე მსოფლიო ომი და ეს არის რეალობა დღეს მთელი მსოფლიოსთვის საქართველო კი ამ მსოფლიო რუკაზე წერტილს საერთოდ არ ჭირდება დღეს შიდა ომი და სამოქალაქო დაპირისპირება რადგან არა მხოლოდ ქართველს და ქართველი სისხლს დააკვრის არამედ დამიჯერეთ და კიდევ ერთხელ ვიძახით და სხვათა შორის ამ ეთერში ვთქვი მე თენგოსთან რამოდენიმე ხნის უკან რომ ეს აქციონერები თქო მალე იმაზე გადავლენ თქო რომ არა მხოლოდ რუსულს და არა მხოლოდ რუსეთს აგვიკრძალავენ არამედ მალე ქრისტიანობაზე სიტყვიან რომ მართლმადიდებლობა რუსულია და არა მართლმადიდებლობასო და ზუსტად ამას ვხედავ მაგის თქმა მინდოდა რაც მაშინ ვიწინაწარმეტყველე ზუსტად ამას ვხედავ მე ყოველდღიურად გამოდიან ახალგაზრდები რომლებიც მელაპარაკებიან რაღაცა ფარს საქართველოს სიყვარულზე ფარს იმაზე პატრიოტიზმზე შემოხვეული აქვს ჩემი ქვეყნის დროშები ჩემ ქვეყანას იყენებენ როგორც ზურგს ასე და მის სიყვარულზე მელაპარაკებიან ამ დროს ჩემ ქვეყანას ანგრევენ ჩემ ქვეყანას ლეწავენ ჩემ ქვეყანას წვავენ საკუთარ დას ძმას დედას მამას აგინებენ და ესეც არ ეყოთ და ეხა უკვე აგინებენ ქრისტიანობას აგინებენ მართლმადიდებლობას ამბობენ რომ დასაწვავია საპატრიარქო ამბობენ რომ პატრიარქია დასაწვავი ჯვარი გვწერია და იძახიან და მაქსიმალურად შეურაცხყოფას გვაყენებენ ჩვენ მართლმადიდებელ ქრისტიანებს რომ ამით გაგვაღიზიანონ და მაქსიმალურად გამოგვიყვანონ წყობიდან რომ მოხდეს ამ ქვეყანაში სამოქალაქო ომი და ეს ყველაფერი მე მაინც იმეც ვიტოვებ რომ ამ ახალგაზრდებს უბრალოდ არ ესმით და ამ ყველაფერს ეუნებიან ის ლიდერები რომლებიც ზუსტად იციან რომ შეიძლება ძალიან ცუდ შედეგამდე ანუ მათთვის ძალიან კარგ შედეგამდე მაგრამ ჩვენთვის და ქვეყნისთვის ძალიან ცუდ შედეგამდე მივიდეს ეს ყველა განცხადება რასაც ისინი აკეთებენ ამ სამარცხვინო განცხადებების ფონზე სალომე ზურაბიშვილზე ჩვენ ძალიან კარგად ვიცით რომ ამ ყველაფრის მომხრე ამ ყველაფრის თავში იდგა ის თავიდანვე ეხლაც ვიმეორებ ფარატინა ქაღალს აფრიალებდა ეს ქალი და აწერინებდა ხელს რაღაცა გაურკვეველ პარტიებს და გაურკვეველ დაჯგუფებებს რომლის ლიდერებიც არიან პირდაპირ დამნაშავეები ამ ქვეყნის გადატრიალების მცდელობაში დღეს მე უბრალოდ ძალიან მწუხვარ რომ ეს ხელისუფლება არ დგამს ქმედით ნაბიჯებს და არ იჭერს იმ ადამიანებს რის გამოც მაგალითად მიხეილ სააკაშვილი უკვე ჩაყრიდა კი არა ჩაალპობდა ციხეში თვითეულ ამ ოპოზიციის წარმომადგენელს და იცით რატომ? იმიტომ რომ იმ დღეს ვიძახდი და სხვათა შორის Facebook-ზე დავწერე როგორ მეგონა მეთქი ცხოვრებაში რომ ვინატრებდი მიხეილ სააკაშვილს თუნდაც 1 საათი თქო მაგრამ ამ სითავხედეს და ამ თავგასულ თავისუფლებას როგორც ისინი ეძახიან მაგრამ ეს არ არის ბატონებო თავისუფლება ამ თავგასულმა ქმედებებს დიახ ჭირდება ძალიან მკაცრი ხელი, დიახ, ჭირდება სადღაც ის, რომ აზე მოიყვანოს ეს ადამიანები და ანახოს ზუსტად, რისგან ვცდილობთ, რომ გადავარჩინოთ ზუსტად ის ახალგაზრდები. ჩვენ ვცდილობთ გადავარჩინოთ ისინი ზუსტად იმ წნეხისგან, ზუსტად იმ ზეწოლისგან, ზუსტად იმ უბედურებისგან, ზუსტად იმ გარდაცვალებებისგან, ზუსტად იმ მკვლელობებისგან ვცდილობთ გადავარჩინოთ, მაგრამ ისინი მაინც ჯიუტად და უკმეხად გვპასუხობენ, რომ მათ ეს ყველაფერი არ ახსოვთ და იმ შემთხვევაში თუ ოცნება უბრალოდ გადავარდება, ისინი მიაღწევენ თავის სასრულ და სანატრელ
თავისუფლებას არადა ისინი ვერ ხვდებიან, რომ ისინი არიან უბრალოდ მონები, უბრალოდ რობოტები, ძალიან ბოროტ ძალების ხელში და ეს ბოროტი ძალები ძალიან კარგად იყენებენ ამ ადამიანებს, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ახალგაზრდა ვიცი, რომელიც უბრალოდ ოჯახიდან არის წამოსული პოლიტიკური ნიშნის გამო, გარეთ ქუჩაში ეჭხუბება ადამიანებს, მელიქიშვილის გამზირზე მაგალითად ასაკოვანი ქალი ცემეს, იმიტომ რომ მისი პოლიტიკური მრწამსი არ მოეწონათ და საერთოდ არ იცნობდნენ ამ ქალბატონს და ასეთი დაპირისპირება ქალაქში თითქმის ყველგან ხდება. პატარა ბავშვთან მყოფი დედა როგორი შეურაცხყოფა მიაყენეს და მე იმაზე საუბრობდნენ, თურმე არ არის გმირიო, ჩემთვის ბატონო დავით ყველა დედა გმირია, განსაკუთრებით ქართველი დედა, რომელიც თვითონ ზრდის შულს და შემდეგ ის შვილი ზუსტად რომ მტრის ხელით გარდაცვლილია და არაერთი ესეთი ახალგაზრდა გარდაიცვალა თუნდაც ბოლო პერიოდის 30 წლის მანძილზე ომებში, როდესაც საკუთარ ქვეყანას იცავდნენ და თქვენ გინდათ მითხრათ, რომ ეხლა რომელიმე ახალგაზრდა ვინც ქუჩაში დგას ამ ქვეყანაში რომ რომელიმე უცხო ქვეყნის ტანკი შემოვიდეს, რომელიმე დაიცავს ამ ქვეყანას, რას მელაპარაკებთ, ეს ხო სისრუეა. პირველი ვინც გაიქცევა არიან მათი ლიდერები, იმიტომ რომ ხედავთ რომ თვითონ აქციაზეც კი როდესაც გაწუწვაზე მიდის საქმე, არც ერთი ლიდერი არ იწუწება, არც ერთი ლიდერი არ სველდება ოდნავ დანამიანებულიც კი არც ერთი არ არის ხოლმე და ამ ახალგაზრდებს როგორც წესი წინ უშვებენ წინა ფლანგზე და არ აინტერესებთ მათი ბედი თუ სიცოცხლე. ამიტომ მე მაინც კიდევ ერთხელ მინდა მიმართო ამ ახალგაზრდებს თქვენი ეთერის საშუალებით და მადლობა ამ შესაძლებლობისთვის, რომ დროზე მოეგეთ ჩემო კარგებო გონს. მე არ ვიცი სხვანაირად როგორ გითხრათ, იმიტომ რომ დიახ ძალიან ბევრი შეურაცხყოფა მოგვდის თქვენგან, დიახ ძალიან ბევრი წყევლა მოდის, რაც ყველაზე ამაზრზენი და ყველაზე ამორალურია, ჩემთვის წყევლა ადამიანის საერთოდ ზოგადად ამორალურია. დიახ ძალიან ბევრი აგრესია მოდის თქვენგან, დიახ არაერთს გინდათ, არაერთი მუქარა წამოსულა, რომ არაერთს გინდათ რომ გვცემოთ, არაერთს გინდათ რომ რაღაცა საშინელება გაგვიკეთოთ, მაგრამ ჩვენ ქართველები ვართ, რომლებსაც არ გვინდა რომ თქვენ ამე დაგემართოთ. მე არ ვეთანხმები არც ერთ ძალადობის ხერხს, არც ერთ ძალადობას, რომელიც თქვენი მხრიდან განხორციელებულა სპეცრაზმელების მხრიდან, ან სპეცრაზმელების მხრიდან განხორციელებულა თქვენზე. მე არ ვეთანხმები არც ერთ იმ ადამიანს, რომელიც რუგზაკში იდებთ მოლოტოვს და თქვენ გონიათ, რომ შვიდობიანი აქციონერი ხართ. მე მოგმართავთ ისე, როგორც ერთ-ერთი ყველაზე ბევრი აქციის მონაწილე და ორგანიზატორი არაერთი აქციის. მოგმართავთ თქვენ, რომ თუ თქვენ რომელიმე თქვენთაგანს გიყვართ მართლა ეს ქვეყანა, გიყვართ თქვენი მიწა, გიყვართ თქვენი ოჯახი, გიყვართ ის დროშა, რომელიც შემოხვეული გაქვთ ხოლმე. თუ თქვენ ეს ყველაფერი გიყვართ და მართლა ზრუნავთ ამ ქვეყანაზე, მაშინ შეაჩერეთ ძალადობა. ნუ გახდებით სხვის ხელში მარიონეტები. თუ გახდით უკვე ეს მარიონეტები, მაშინ შეწყვიტეთ. რობოტებად ყოფნა შეწყვიტეთ. თქვენ თქვით, რომ თქვენ არ დაუშავოთ თქვენ ქვეყანას არაფერს, არ დაწვავთ, არ დაანგრევთ, არ მიაყენებთ შეურაცხყოფას თქვენივე თანატოლ ახალგაზრდებს. არ ეჭხუბებით იმ ადამიანებს, რომლებსაც თვითონ ოჯახები ყავთ. მე სპეცრაზმელებს გულისხმობ, რომლის ცოლი ყოველღამე მარტო იძინებს, შიშიდან არ იძინებს, რომლის შვილი თქვენსავით, როგორც თქვენ ელოდებოდით ბავშვობაში, მამა ზუსტად ეს ელოდება ხარეცრემლით მამას, დედა, რომელიც მაქსიმალურად ცდილობს, რომ არასრულწლოვან ბავშვს არ დაანახოს ტელევიზორი, რომ თქვენგან არ წამოვიდეს ეს აგრესია მამამისზე და ამას არ უყუროს პატარა ბავშვმა და კიდევ უარესად ფსიქოლოგიური ზიანი არ მიიღოს და ბოლოს მათაც ყავთ დედები, რომლებიც როგორც თქვენი დედები გელოდებიან ყოველდღე აქციიდან დაბრუნებულებს, ზუსტად ასე ელოდებიან ყოველდღე აქციიდან დაბრუნებულებს ამ სპეცრაზმელებსაც თავისი ოჯახები. ამიტომ შეწყვიტეთ საკუთარი ქვეყნის და ქართველების შეურაცხყოფა. თუ რამის თავი გაქვთ და მართლა გონიათ, რომ რამე შეგიძლიათ უშველოთ, მაშინ ეს აგრესია სულ სხვა მხარეს მიმართეთ. რატო არც ერთხელ არც ერთ აქციაზე არ გამიგია, რომ რეალურად ქვეყანაში უდიდესი პრობლემაა ფასებზე? რატო არც ერთხელ არ გამიგია, რომ რეალურად ქვეყანაში უდიდესი პრობლემაა საბანკო პროცენტებზე? რატო დგეხართ ხაზარაძის გვერდით, რომელმაც დააქცია ეს ქვეყანა თავისი TBC ბანკის პროცენტებით, რატო დგეხართ და რატო იღებთ მისგან ფულს? რატო ჭამთ მის ნაყიდ საჭმელს გამაგებინეთ თუ თქვენ ეს ქვეყანა გიყვართ? მე არ მესმის ეს რანაირი ორმაგი სტანდარტია. რატო მელაპარაკებით მე პირადად, რომ მე ვარ თურმე რახან ხმას არ გცემთ და რახან არ გეჭხუბებით, თურმე მე ვარ რუსეთუმე და თქვენ ყოფილხართ პატრიოტიზმი, რომელიც ლეწავთ და ანგრევთ რუსთაველის თეატრს, თბილისი მერიოც, თქვენივე პარლამენტს ლეწავთ, ანგრევთ, წვავთ. რატო მე
ყოფილ ვარ რუსეთ, უმეტად თქვენ ყოფილ ხართ პატრიოტიზმი, როდესაც რუსთაველზე ერთი მაღაზიაც კი არ დარჩა, რომელიც არ გაქურდეთ. რანაირად გამოდიხართ ამ ქვეყნის პატრიოტები? მე ხელისუფლებასთან კი მაქვს პრობლემები. იცით რატომ მაქვს ხელისუფლებასთან პრობლემები? იმიტომ რომ თქვენ არ გიჭერენ დღეს. Times-იდან დაწყებული, არ ვიცი, Swarovski დამთავრებული, აბსოლუტურად ყველა მაღაზია გატანილია და ფული არის წაღებული იქიდან. ჩვეულებრივი ქურდობები ხორციელდება ყოველ საღამოს იმ რუსთაველზე და ჩვენ ამას ძალიან ამაყად და ხმამაღლა გვეუბნება შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე, რომ ამხელა ზარალია ქვეყანასო. მე კი ვიცი, რაც არიან ნაცები და მე კი ვიცი, როგორი ფსიქოლოგიური წნეხის ქვეშ ამყოფებენ ამ ახალგაზრდებს, მაგრამ თქვენ ხელისუფლება რო ხართ, ამის აღმოსაფხრელად რასაკეთებთ, გამაგებინეთ, რა ქმედით ნაბიჯები გადადგით, რომ ამ ქვეყანაში იყოს მშვიდობა. მოდის ახალი წელი. ვიყავი, დიახ, მე ვიყავი და მე თქვი კიდევაც ვიყავი მოსკოვში და ვნახე, რომ იმის მიუხედავად, რომ არის ქვეყანა არის საომარ მდგომარეობებში და ვითარებაში ამდენი ხანია, ქვეყანა არის სრული სიმშვიდეა ქალაქში. აბსოლუტურად არაფერი არ ხდება. ყველგან უხარიათ, ყველგან ზეიმობენ წინა საახალწლო იმებს, რა ქვია, განწყობა არის და იმის მიუხედავად, რომ ძალიან ბევრი ჯარისკაცის დედა შეხვდი და ძალიან ბევრ ადამიანს შეხვდი, რომელსაც ომთან მიმართებაში პირდაპირი დამოკიდებულება აქვს, მაინც ძალიან ხნედ არიან ეს ადამიანები და თქვენ რა გეტაკათ, რომ ერთი ნაძვისხე ვერ აანთეთ, იმიტომ და ანუ მართლა დაჩაგრულად მეუგრძნობ თავს ამ ქვეყანაში და არა ოპოზიცია. პირველად არსებობს ხელისუფლება, რომელსაც დღის წესრიგს უწესებს ოპოზიცია. სოფლიოში მსგავსი რაღაც არ ხდება, რომ აქეთ გაიძულებდეს რაღაცის გაკეთებას ხელისუფლებას ოპოზიცია. შარლ მიშელი 2 არ იქნებაო, ეს იგულისხმება ახლა ამ ევროემისრების ვიზიტები. იქ მართალია კანონებს ეხება საქმე, მაგრამ კობახიძემ სხვათა შორის თქვა, რომ რაღა 4 ოპოზიციური პარტიის ლიდერს ველაპარაკოთ, მათ უშუალო უფროსობას უნდა ველაპარაკოთ, ფაქტობრივად და გვარამია ამბობს, რომ შარლ მიშელი 2 არ იქნება, ტერორისტებთან მოლაპარაკება არ შეიძლება, არც მოსალაპარაკებელი არა, მხოლოდ ახალი არჩევნები. ანუ ხო ხვდებით, აი აქაც ნახეთ რა ამხელა დიდი საშინელება. ანუ როდესაც მთელი ევროპა ეუბნება რაღაცნაირად დასხედით და იქნებ რაღაცა გადაწყვიტოთო, გვარამია მართლა ტერორისტი და აქამდე დასაჭერი ბევრ თემაზე, ძალიან ბევრ საქმეზე, აქამდე რო უნდა იჯდეს. ეს ოქუაშვილის წერილიც გავწევთ. აი, აქამდე რო უნდა იჯდეს ციხეში, წარმოიდგინეთ თქვენ გვარამია, რომელსაც თვითონ, აი ზუსტად მაგაზე ვსაუბრობ, ერთმანეთში რო უკვე სერიოზული ამბები აქვს და სერიოზული დაპირისპირება აქვს და არა მხოლოდ დაპირისპირება, კაცო, ოქუაშვილი pirდაპირ ეუბნება. 88,500 ლარი თვეში. ეს ხელფასი და რამდენია მოპარული ის გამოც რეალურად ოქუაშვილს აქვს პრეტენზიები. ზოგი წყარო მიუთითებს, რომ ეს ალენ დალესის თვითონ დოქტრინა, თქვათ, შეთხზულია და რეალობასთან შესაბამისობაში არ არის, მაგრამ თუ კი თუნდაც შეთხზეს და იმ წლებში ჯერ კიდე მეორე მსოფლიო ომის შემდეგ და პრინციპში რაც ახლა ჩვენ სახეზე გვაქვს, იქ ერთ-ერთ აბზაცში აი სწორედ ეს წერია, რომ მიეცით დიდძალი თანხები და დიდძალი ფული, რესურსი მათ პროვინციელებს, რომ თეთრზე შავი თქვან და შავზე თეთრი. და აი გვარამია 88,500 ლარი, როგორც მისი ერთ-ერთი ანუ ვინც ეს ყველაზე კარგი მართვის მეთოდი არის ფული ესეთი ადამიანებისთვის, იმიტომ რომ სხვანაირი მართვის მეთოდებს გვარამიესნაირი ადამიანები უბრალოდ არ აღიარებენ, მას არ გააჩნია იდეოლოგია, მას არ გააჩნია მრწამსი, ის არ დგას არაფერზე გარდა ფულისა. ზუსტად ესეთად უნდა რომ აქციოს სრულიად ოპოზიცია, ხო ხედავთ, ეხლა თქვენ მეუნებით, რომ 88,500 რო აქვს თვეში ხელფასი ადამიანს, გარეთ გამოდის, იმიტომ რომ თავის ქვეყანა უყვარს. ანუ მართლა მეუბნებით, გარეთ იმიტომ გამოვიდა ეხა გვარამია, რომ თავის ქვეყანაზე გიждდება. იმას ისე უყვარს ეხა ფული და ისი აქვს ეს ყველაფერი ვენებში უკვე კარგად გამჯდარი, რომ მას მეტი და მეტი უნდა. გვარამიას, რომელიც აბსოლუტურად არასდროს არ ფიქრობდა თავის ქვეყანაზე და ყველაზე რთულ პერიოდში ამ ქვეყნიდან გარბოდა და წითელ ხიდზე ნაცები ერთმანეთს ასწრებდნენ ომის დროს 2008-ში ჩვენ ძალიან კარგად ვიცით და სიებიც კი გვაქვს ვინ რომელი იმიდან საზღვრიდან გარბოდა, ისინი მეუბნებიან, რომ თურმე ეს ქვეყანა უყვართ და
რაღაცაზე ყვირიან არა რუსეთსო და არა რუსულ კანონსო კანონი რომელიც წაკითხული არ ქონდა ჩვენ ხო ეს არაერთხელ ვიხილეთ ზუსტად ამაზე ვბრაზდები და ეს მაღიზიანებს რატო უნდა დავიხიოთ უკან როდესაც კანონი წაკითხულიც კი არ ქონდა ამ ოპოზიციას და რატო უნდა დავუჯდეთ ვიღაცა სკამზე და რატო უნდა ველაპარაკოთ იმაზე რომ ჩვენი რამდენად ლოიალურია ეს კანონი ანუ ჯარიმების თუ მოხსნეს მაშინ ამ კანონის არსებობას რაღა აზრი აქვს ჯარიმის იქეთ არაფერს არ ითვალისწინებს ეს კანონი და რაღა აზრი აქვს მაშინ კანონის არსებობას და თუ ხელისუფლება მის გააკეთა რომ საერთოდ ოჯახის დაცვის შესახებ კანონი რო არის ოჯახის წმინდის დაცვის ანუ LGBT იმის რა ქვია კანონთან მიმართებაში თუ კიდე დასხდნენ და ესე ელაპარაკდნენ მაშინ ოცნება დაკარგავს იმ თავის ამომრჩევლების ნდობას რომელმა ამომრჩევლმა ზუსტად ამ კანონის გამო მიცა ოცნებას წელს ხმა და საერთოდ ამ კანონის გამო ძალიან ბევრმა ადამიანმა გააფერა და წელს ოცნება იმიტომ რომ ეს კანონი პირდაპირ ნიშნავს იმას რომ ეს ქვეყანა უნდა გადარჩეს და ეს ქვეყანა უნდა გადარჩეს ქართველებით და არა ქართველების გარეშე და არა არა აფეთქებებით, არა საშინელებით, არამედ მშვიდობით და მაქსიმალურად ესე ეხა რომ მაგრამ იმის ალბათობა მაინც იყო, ნუ ბევრი კი სკეპტიკურად უყურებდა ამას და არ ჯეროდა, მაგრამ მე ვთქვი ეს ეთერში რამდენჯერმე, რომ ხელისუფლების გამყარების შემდეგ, ანუ არჩევნების შედეგების გამოცხადების და აი აქ მოსალოდნელი სავარაუდო არეულობის დაძლევის და ნუ უკან დაიხადა ოცნება. რა თქმა უნდა, ძალიან მარტივი ალგორითმი არის. ეხლა თქვენ საუბრობდით, თუნდაც ეხლა ეს ანა ნაცვლიშვილი ხო, რომ საუბრობდა. ეხლა წარმოიდგინეთ, ქუთაისის ავტოქარხანაში მუშაობდა უამრავი ადამიანი სამცვლაში. მოდიოდნენ, თქვათ, სამსახურის შემდეგ დატვირთულები ქათმებით, ინდაურებით, საღებავებით, ჭიშკრების ღებოა იყო ქუთაისში, ხო? აი პირობითად ვიძახი. ეს ქარხანა ცნობილი მოვლენების შემდეგ დაიხურა და ამ გოგონას მამა, როგორც ამბობენ, მე არ ვიცი ახლა ეს, მაგრამ ძალიან ბევრი პოლიტიკოსისგან მსმენია, ღია წყაროებშია ამაზე ნასაუბრები, რომ იქ ძვირადღირებული ჩარხები გაიყიდა. მაგრამ რაღაც ინვესტიცია შვილის განათლებაში ხო ჩადო, თუნდაც აი ამ გოგოს მივლენაში საზღვარგარეთ, მე სწავლა განათლების მიღებაში და ის ახლა აი ამით ყველაფრით, აი ხო ისეთი პარადოქსული სურათია. მის განცხადებებს ისმენს ის თაობა, რომელიც პრინციპში ხალათებში უნდა იდგას და სახელმწიფოს ყავდეს უზრუნველყოფილი ფაბრიკა იქნება, ქარხანა იქნება თუ რაღაც და თუნდაც ნუ მაშინ მესამე ქვეყნებში მიდიოდა ის პროდუქცია. მეცაც გეტყვით. მამუკა ასლანიკაშვილის დროს ქუთაისის ავტოქარხნის ნაწარმი უბრალოდ სმეტებით იყო ყაზახეთში გაგზავნილი, აუწყობელი მანქანებით. ხვდებით რა ხდებოდა მაშინ? ხო და აი ასეთი იყო რეალური მდგომარეობა და ეს ადამიანები იქნებოდნენ ყველა ახლა დაკავებულების საქმე და არა ქუჩაში ყოფნით. და აი პარადოქსული სიტუაცია ხო მამაშვილის თემა. ბატონო დავით, იცით რა არის? უკაცრავად პრობლემა იცით რა არის? ეს ადამიანები იმ ადამიანებსაც კი აცდენენ და გამოყავთ გარეთ, რომლებიც რეალურად დაკავებულები არიან. ეხლა კი ბატონო გეთანხმებით, რომ ეს ახალგაზრდები, რომლებიც არიან გარეთ, უამრავი ამ ახალგაზრდების 99% სწავლობს. თუ არ სწავლობენ, მაშინ სკოლის მოსწავლეები არიან, იმიტომ რომ არაერთი სკოლის მოსწავლეები ნახე, თან ძალიან დიდი მასა დგას სკოლის მოსწავლეების გარეთ, რომლებიც საერთოდ პოლიტიკაში არ უნდა იყვნენ ჩართულები და ეს არის უდიდესი დანაშაული სკოლის მოსწავლის პოლიტიკაში ჩართვა. აღარ ვსაუბრობ უკვე განათლების სისტემაზე, რომელიც მინუს დონემდე გვაქვს დაწეული, აღარ ვლაპარაკობ იმ მასწავლებლებს, რომელსაც პასუხისმგებლობა საერთოდ არ გააჩნიათ, არც საკუთარი მასწავლებლობის და პროფესიის მიმართ, არამედ მშობლების მიმართ პასუხისმგებლობას ვერანაირად ვერ ხვდებიან, რამხელა პასუხისმგებლობა, როდესაც სკოლის პერიოდში, როდესაც სასწავლო დროს ბავშვებს შენ მასწავლებელი მიაქანებ აქციაზე და შემდეგ სიამაყით იძახი, რომ ყველა ის მოსწავლე, რომელიც აქციაზე დგას, ის არის პატრიოტი და იმ მოსწავლეს რამე რო დაემართოს ამ აქციის დროს, სად მიდიხარ მე შენ მასწავლებელი, მაგრამ სამწუხარო იცით რა არის სამაგალითოდ ერთი ადამიანიც კი რო არ დასჭილა ამ ყველაფრის გამო, აი ეს არის სამწუხარო. ამიტომ არ ეშინიათ და ამიტომ არ ფრთხილობენ და ამიტომ ვერ ხვდებიან, რომ მშობლის გან მაინც უნდა იყვნენ დასჭილები, ხვდებით? ანუ მე რო ეხა ვიყო მშობელი და
ჩემი შვილი რომ მასწავლებელმა წაიყვანოს ჩუმად აქციაზე, მე იმ მასწავლებელს 7 ნოემბერს მოუწყობდი ჩვეულებრივად. ანუ მართლა ვიძახი, რომ 7 ნოემბერი გარანტირებული ექნებოდა იმ მასწავლებელს თავის სკოლიანად. რადგან, ვინაიდან და რადგანაც არასრულწლოვნის ჩართვა არის დანაშაული პოლიტიკაში და პოლიტიკურ აქციებში. სრულწლოვანი, რომელიც სწავლობს თქვათ უნივერსიტეტში და არებს არ უწერ, იმიტომ რომ აქციაზე დგას, იმიტომ რომ გიამაყება რომ ის აქციაზე დგას, ამიტომ არ უწერ არას, ეს არის უდიდესი დანაშაული. დანაშაულია, რომ უხდი ხელფასებს გამგეობები და ისინი, რა ქვია, სახელმწიფო სტრუქტურები იმ თანამშრომლებს, რომლებიც სიამაყით განან აქციაზე და შენვე გაგინებენ, შენვე გლანძღავენ და შენვე გემუქრებიან გადატრიალების მცდელობით და ესეთი არაერთი ადამიანი ვნახე სხვათა შორის და ვიდეოებიც კი დავდე და აუცილებლად კიდე გამოააშკარავებ ასეთ ადამიანებს, იმიტომ რომ არაერთი გამგეობიდან დგას გამგეობის თანამშრომლები, ასევე მერის საკმაოდ მაღალ თანამდებობის პირები და საკმაოდ მაღალი პანაზღაურების მქონე თანამშრომლები დგანან აქციებზე, მაშინ როდესაც წესით უნდა იყვნენ საქმეში ჩართულები, იმიტომ რომ ახალი წელი მოდის და უამრავი საქმე აქვთ მით უმეტეს მერიას და გამგეობებს, ხო? ამ ყველას რო უხდი ხელფა სახელმწიფო რო ქვია ოღონდ შენი ჯიბიდან არ უხდი, აი ეს ვერ გაუგიათ რა ხელისუფლებას და ვერც მერს და ვერც გამგებლებს. შენი ჯიბიდან შენ მას არაფერს არ უხდი. იმ ადამიანის ჯიბიდან რომლებსაც დიახ, მაგას ვიძახი, მაგრამ შენ რო უხდი იმ ხელფასებს, შენ იმ ადამიანების ჯიბიდან უხდი ხელფას, რომლის საქმე დღეს ფუჭდება, იმიტომ რომ აქციაზე დგას ეს თანამშრომელი და არაკეთებს მისივე დამქირავების საქმეს. დასავლეთმა შექმნა კორპორატიული სისტემა. ეგ არის ზუსტად პრობლემა. ხვდები და მაშინ რო წინ ვერ აღუდგა ერთი პარტია კი ბატონო წინ რო ვერ აღუდგა მაშინვე ის პარტია რომელიც ახლა ხელისუფლებაში ყავს და ეხლაც მაქსიმალურად ცდილობს რაღაცნაირად ორივე ფრონტზე იბრძოლოს ასე რომ ვთქვათ რომ აქ თავისი მომხრეები არ გააღიზიანოს და იქით კიდე იმათაც არაფერი დაუშავდეთ ასე რომ ვთქვათ ესე ვეღარ გაგრძელდება გესმით იმიტომ რომ უნდა თუ არ უნდა 12 წლის თავზე მათ მიიღეს რადიკალურად გახლეჩილი ორად ქვეყანა რაც უნდა და ზუსტად დასავლეთ რადიკალურად გახლეჩილი. აქამდე თუ იყო იმაზე, მაინც საუბარი რაღაცნაირად შესაძლებელი იყო კომპრომისები და შესაძლებელი იყო რაღაცა მოლაპარაკებები ამ ორ უდიდეს საზოგადოებას შორის, ეხლა ხვდებით, რომ უბრალოდ შეუძლებელია. შეუძლებელია ადამიანმა მელაპარაკოს მე რომ თეთრი შავია და მე ამაზე ვუკრა თავი როგორც ხვარმა. თუ მას უნდა რომ გვარამიას ხელში იყოს ხვარი, მე ამაზე პრობლემა არ მაქვს. მისთვის არის ეს თავისუფლება. იყოს ბატონო, მაგრამ ჩემს სივრცეში როგორც კი იჭრება და ჩემს თავისუფლებას როგორც კი ეხება, აი იქ მთავრდება მისი თავისუფლება, ხვდებით? სადაც იწყება ჩემი და როდესაც ჩემ თავისუფლებას შეეხება, მაშინ მითხრა სახელმწიფო მიცავს თუ არა ჩემივე არჩეული ხელისუფლება მე უნდა დავიცვა საკუთარი თავი თვითონ. ხვდებით? აი ეს არის პრობლემა დღეს. დღეს არის პრობლემა ის, რომ ბავშვებს იჭერენ, დღეს არის პრობლემა ის, რომ ეს ბავშვები არიან მართულები და ვინც მართავს იმათ არ იჭერენ, გასაგებია რომ ვიღაც რომ ისწრის მოლოტოვს ის უნდა დაიჭირო, მე ამაში გეთანხმები და ეს კანონის სრულ შესაბამისობაშია, მაგრამ ასევე უნდა დაიჭიროთ მაგალითად ალეკო ელისაშვილი, რომელიც გირაოთი გამოუშვით, სამარცხვინო 4000 ლარით გირაოთი გამოუშვით და როგორ არ ხვენიათ საერთოდ რომ გირაო შეუფარდეთ და როგორ მოითხოვა საერთოდ პროკურატურა მასთან მიმართებაში გირაო, რომელმაც ჩვენი მეგობარი ცემა და ამის ამსახველი არაერთი კადრი არსებობს, სამარცხვინოა რომ ადმინისტრაციული სამართალდარღვევისთვის ყავდათ ნიკა გვარამია ციხეში, რომელიც სისხლის სამართლის დამნაშავეა, რომელიც არის ფაქტიურად ყველაფრის ამის სათავეში დგას, პირდაპირ მოუწოდებს ადამიანებს, რომ გადატრიალება მოხდეს, პირდაპირ მოუწოდებს ადამიანებს სამოქალაქო ომის პროვოცირებისკენ და პირდაპირ არის ამ ყველაფრის დამფინანსებელი შავი ფულით, რომელიც ძალიან კარგად იცით ვისგან მოდის, ძალიან კარგად იცით მერე სად ეს ფული სად მიდის და რომელ ოფისებში ნაწილდება. თუ არ იცით ბატონებო, გითხარით და ჩვენ გეტყვით სად და რომელ ოფისებში ნაწილდება, იმიტომ რომ ამ ახალგაზრდებამდე მიდის და ეს ახალგაზრდები ანაწილებენ მე ამ ფულებს და ძალიან კარგად იცით კეზერაშვილის ცოლის ძმა ამ სიტუაციაში როგორ არის ჩართული თავიდან ფეხებამდე, მაგრამ რა გააკეთეთ? არაფერი არ გააკეთეთ. რატომ არ იჭერთ იმ ადამიანებს, რომლებიც არიან პირდაპირ ამ ქვეყნის
სამოქალაქო ომის პროვოცირებაში ჩართულები. ვაშაძე, რომელიც ბოლო ხმაზე გაყვირის, ბოლო დღეებში უფრო და უფრო მძიმე და მძიმე განცხადებებს აკეთებს, რატო არ დგება მისი პასუხისმგებლობა? ელენე ხოშტარია, რომელზეც მიწერთ და მიდებთ ამ ქვითრებს, რომ იღებს რუსეთიდან პირდაპირ ჩარიცხულ ფულებს და ამ ყველაფერს მე ახმარს ისევ ჩვენი ქვეყნის გადატრიალების მცდელობას, რატომ არ არის ის პასუხისმგებლობაში მიცემული? გამაგებინეთ ხალხო, რა გინდათ რომ მართლა გამოვიდეს ეს გამწარებული ხალხი, რომლებიც ეკლებზე ვხედავთ და მაქსიმალურად ვიკავებთ თავს, რომ არანაირ დაპირისპირებაში არ აღმოჩნდეთ, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს პასუხისმგებლობა, ჩვენ ვიცით ეს რა საშინელებაა, დიახ, ჩვენ ვიცით, იმიტომ რომ ჩვენ გამოვიარეთ ის წლები, როდესაც ქუჩაში ხდებოდა კატასტროფები და საშინელებები და ჩვენ არ გვინდა ეს რომ მოხდეს, მაგრამ აქამდეც აღარ შეიძლება, უკვე მართლა ზღვარგადასული აგრესია მოდის იმათგან, ზღვარგადასული პროვოკაციები მოდის და ხელისუფლებამ თუ რაღაც ქმედიდით ნაბიჯები არ გადადგა, ზუსტად იმიტომ, რომ ეს თმენი თავსილი ადამიანები შეაგულიანოს ან უბრალოდ დაიცვას ამდენი აგრესიისგან და სტრესისგან, ჩვენ უბრალოდ მართლა ვალდებულები ვიქნებით, რომ ჩვენ დავიცვათ ჩვენი თავი თვითონ. მე მაგალითად ყოველდღიურად ლამის წერ ჩემ Facebook გვერდზე, რომ ქუჩაში ჩვეულებრივმა ადამიანებმა არიარონ მარტოებმა, იმიტომ რომ ეს აქციის მონაწილეები არიან ძალიან აგრესიულები. ვაფრთხილებ მოქალაქეებს და ადამიანებს, რომ არიანონ მარტო, იარონ მაქსიმალურად რაც კანონის შესაბამისობაშია იმ თავდაცვის საშუალებებით. ვაფრთხილებ ამ ადამიანებს, ვეხვეწებ, ვემუდარები, რატო ერთხელ მაიჩინა გასაქმეთა სამინისტროდან არავინ არ გამოვა და არ იტყვის, რომ იცი რა, მე ვიქნები თქვენი დაცვა და მე ვიქნები ის ადამიანი, რომელიც უზრუნველყოფს მშვიდობიან გადაადგილებას, მშვიდობიანი მოქალაქის. იმპლემენტაცია საერთოდ არ არის. ეს არ შეიძლება, რაც ახლა ქვეყანაში ხდება, იმიტომ რომ მოდის ახალი წელი, გავიგე რომ ვიღაც აქციის მონაწილისთვის და გვარამიასთვის, რომელსაც საკუთარი დედის გარდაცვალება არ აწუხებდა და საკუთარი დედის გასვენებაში რესტორნებში გულაობდა, არც ახალი წელი უნდა და არაფერი არ უნდა და საერთოდ ტრადიციები არ აინტერესებს და არც ქრისტიანობა აინტერესებს და არც პატრიარქი უყვარს და საერთოდ მართლმადიდებლობა არ უნდა და იმას რა ქვია, ნიკოლოზობა იყო ბატონო გუშინ, ხო? უამრავი ადამიანი იყო ეკლესიაში, ეკლესიებთან მივარდნენ ადამიანები, ეს აქციის მონაწილეები და მამაებს შიგნით უყვირიან ქუჩიდან რომ გამოდის შეგამყიდველო. ეს რა დამოკიდებულებაა, გამაგებინეთ. მამაომ კაი თქვა თავი შეიკავოს, მაგრამ იქ დგას უამრავი ადამიანი, მრევლი დგას იქ, ბავშვები დგანან ადამიანები, როგორ უნდა შეიკავოს ამ ადამიანებმა თავი, როდესაც კუნთმაგარი ქართველი დგას და შენ მამაო შეურაცხყოფას აყენებენ და სახეში აფურთხებენ, ამის თავის შეკავება ქართულ ქრისტიანს არ შეუძლია. და ამ დროს სად არის პოლიცია? პოლიცია, რომელიც უნდა მიცავდეს, უნდა მიცავდეს თითოეული ქართველი მოქალაქის უსაფრთხოებას უნდა იცავდეს, სად არის ამ დროს პოლიცია? სად არის იმ დროს პოლიცია, როდესაც ვერაზე, თაწმინდაზე ასაკოვან ხალხს მხოლოდ იმიტომ აყენებენ შეურაცხყოფას, რომ ეს ხალხი ეუბნება შვილო წადის სახლში, ნუ წვავ აქავრობას, ნუ გადაწვი ჩემი უბანი. ზუსტად ამის გამო რომ შეურაცხყოფას აყენებენ ამ ქალბატონებს და ამ ასაკოვან ადამიანებს, სად არის ამ დროს პოლიცია? მარტო ის გახდა პრობლემა, რომ ვიღაცამ ჟურნალისტ დაარტყა? ჟურნალისტებმა არ იციან თვითონ რომ პირველი პროვოკატორები არიან იმ ყველაფრის, რაც დღეს ქვეყანაში ხდება? საერთოდ ჟურნალისტიკა რომ გადაგვარების ღვარზია ამ ქვეყანაში, ამას დავიჯერო მარტო ჩვენ ვხედავთ და სხვა ვერავინ ვერ ხედავს. ჟურნალისტები კი არა, ჩვეულებრივი სექტის მონაწილეები არიან თუ არა ამ ყველაფრის გამავრცელებლები, თავისივე ტელეარხებით, დიახ, თავისივე ტელეარხები და შემდეგ რატო ყვირიან იმაზე, რომ ვიღაცას აგრესია აქვს, როდესაც ჩვენ მხარი ჟურნალისტებს აგინებენ, აფურთხებენ, ლანძღავენ იმ დღეს იმედის ის გაუთიშეს, რა ქვია, პირდაპირ ლაივ ჩართვის ის გაუწყვიტეს და გადაუჭრეს და ამ ყველაფრის შემდეგ თურმე ტევე პირველი ჟურნალისტ ვიღაცამ ხელი დაარტყა. იცით რა, დიახ, აგრესია შობს აგრესიას და ძალადობა შობს ძალადობას. მე შეიძლება ამ ყველაფრის მომხრე არ ვარ და ამიტომ არ მივდივარ და არ ვურტყავ თავში, ვინც მაგინებს და დედაჩემის წყევლითაა დილიდან საღამომდე დაკავებული, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ მე რო შეურაცხყოფა მომაყენო, მე იგივეს არ გაგიკეთებ პირისპირო გიდგევა რა. წარმოიდგინეთ დღეს კობახიძე შობს აგრესია. შეხვედრის შემდეგ, ეს პერსესთან შეხვედრის შემდეგ გაკეთდა განცხადებები, რომ ადმინისტრაციული წესით არიან ახლა დაკავებული და ადმინისტრაციული წესით დაკავებას რა აზრია აქვს? 15 დღის შემდეგ გაუშვებენ.
აქ კითხვა ჩნდება 6 ივლისის დროს დაკავებული კი ბატონო ის ხუთი რა შუაშია აი ამ მოვლენებთან ანუ ამაზე ვსაუბრობ რომ ორმაგი სტანდარტის სამართლიანობაც კი ორმაგი სტანდარტის გვაქვს არა თუ განცხადებები არა თუ სიმართლე რომელიც გონიათ რომ ყველას თავისია არ არის ბატონებო ეს თქვენი ეს სიმართლე რა გამოდიხართ მეუნებით რომ იცით რა რატო არ გაქვს აგრესია და რატო ხმას არ იღებ როდესაც მე მირტყავს ის რა ქვია სპეცრაზმელი გამოვედი და ვთქვი აგრესია გამოვხატე დავგმე სპეცრაზმელის ეს ზღვარგადასული ძალადობა თქვენს მიმართ კი ბატონო გამოვედი და დავგმე რატო არც ერთი არ აღიარებთ რომ იმ სპეცრაზმელს გარდაცვალებული დედა უგინეთ რატო არც ერთი არ აღიარებთ რომ იმ სპეცრაზმელს მოლოტოვი ესროლეთ რატო არც ერთი არ აღიარებთ რომ ისე გამოიყვანეთ წყობიდან და იმდენი გააკეთეთ დაწვით ხალხი გადაწვით 12 სპეცრაზმელს ჩაუტარდა ოპერაცია იმის გამო რომ გადაბუგეთ ეს ადამიანები და ეს ახალგაზრდები თქვენ გადაბუგეთ და ამ ყველაფრის მერე მეუნებით რომ მე უნდა დავგმო თურმე მათგან ძალადობა თუ არ გამოიყვან ადამიანს ძალადობაზე ის ხო არ გაყენებს ძალადობას მაშინ მე რა ვთქვა მე რომელსაც ფოთოლი არ ჩამომიგდია 9 წლის მანძილზე და არაერთხელ დამარბია მიშა სააკაშვილის სისხლის მცმელმა ხელისუფლებამ მაშინ მე რა მეთქვა მე როგორ გამოსულიყავი და მაშინ თქვენი მშობლები სად იყვნენ ეხა რო ბრტყელებს ისვრით საერთოდ სად იყვნენ თქვენი მშობლები მაინტერესებს უბრალოდ მაშინ ერთმა მაინც გამომიცხადა სოლიდარობა მაშინ ერთმა მაინც დაგმო ძალადობა მაშინ გეშინოდათ იმიტომ რომ მიხეილ სააკაშვილი თქვენც მოგადგებოდათ ისევე როგორც მე მომადგა არა ბატონებო ეს არ ხდება ეს არ არის თავისუფლება ეს არ არის სიტყვის თავისუფლება და ეს არ არის ქვეყნის სიყვარული როგორც თქვენ ეძახით ეს არის ორმაგი სტანდარტი თქვენ რო გაგიჭირდათ მაშინ რო აგეწვათ და ჩვენ რო ცუდ მდგომარეობაში ვიყავით მაშინ ჩვენ რო რეალურად არავინ მხარს არ გვიჭერდა არ თქვენი ოჯახის წევრები და არ თქვენი მშობლები დღეს რო ღვარა ცრემლებს ყრიან თურმე ადმინისტრაციული სამართალდარღვევის გამო 5 დღე კაპეზეზე უნდა იყოსო ჩემი შვილიო იმიტომ რომ მოლოტოვი ისროლაო მე ისეთ კაპეზეზე ვიჯექი თქვენ არც კი დაგესიზმრებს ზიმბაბვეში არ არის ეგეთი კაპეზე და თქვენ ეხა ჩვეულებრივ სასტუმრო ოთახში სხედხართ გაჭმევენ გასმევენ თბილად ხართ ამ გაყინულზე კიდე გამოთბებით და აღარ შეგცივდებათ გარეთ რო გამოხვალთ 5 დღის მერე და ისევ დაეყრებით იმ აქციას სიადადეს 800 ლარი რო აუგროვდა უცებ ხო უცებ ოღონდ იცით რა არის ყველაზე სასაცილო 800 ლარი დღეს ჯარიმა აღარ არის ადმინისტრაციულ სამართალდარღვევა აღარ ითვალისწინებს 800 ლარიან ჯარიმებს ეგეც არის სასაცილოა ყვებისთვის ხო და სანამი ქარია ნახეთ ეს აგროვილი ფულებიც მე ეს ხო ძალიან სასაცილოა ეს ხო ჩვეულებრივად ფულის გათეთრების მეთოდია ეხა რო იცახიან რომ აი ვიღაცა საცოდავმა ადამიანმა რო წამოვიდა იმდა რა ქვია საჯარო სამსახურიდან გადაურიცხა 800 ლარი ვირას გირიცხავთ თქვენ საცოდავებო არავინ არის არ გირიცხავთ იმავე ფულს რომელიც კეზერაშვილი გიგზავნით მე ათეთრებთ ესე რომ იცახით რომ ვითომ რა ვიღაცა რაღაცას გირიცხავთ თქვენ ვიაძლევთ მე ამ ფულებს ამ ახალგაზრდებს და ეუნებით ჩარიცხე შენ აქედან შენ იქიდან და ასე აგროვებთ რომ ვითომ გაგითეთრდეთ ის შავი ფული მაგრამ შავ გულს შავ სულს და შავ ფულს ესე მარტივად გათეთრება არ ეღირსება და არც არასდროს არ იქნება ასე უბრალოდ მე მინდა ქვეყანაში მყავდეს ის ხელისუფლება რომელიც ამ შავი ფულის გათეთრებასაც მოგთხოვთ იმასაც მოგთხოვთ რასაც დღეს აკეთებთ და ამ ახალგაზრდებსაც შეხვდება და დაელაპარაკება იმაზე რა არის თეთრი და რა არის შავი თუ ოდესმე ეს ხელისუფლება აზზე და ამას გააკეთებს, მაშინ მე ვიტყვი, რომ ტყვილა არ მიბრძოლია ეს 12 წელი ამ ხელისუფლების მხარ და გვერდ თქო. სიახლე გვაქვს კიდე, სალომე ზურაბიშვილმა განაცხადა, რომ ევროსაბჭოს გენერალური მდივანი ცოტა გაუგებრობაშია ამ ალენ ბენსეზე ამბობს, ნათლად ავუხსენი, რომ მათი მანდატი არ არის რაღაც კომისია დანიშნონ ჯერ არავისგან აღიარებულ ხელისუფლებასთან და მით უმეტეს რუსული კანონი განეხილონ. ნახეთ ახლა რატო ხდება ამ განცხადების გაკეთება. ტელემაყურებელს უფრო თვალნათლივ რომ აღიქვას მოვლენები, რასთან გვაქვს ახლა საქმე. მე ამ გადაცემის მსვლელობისას, როდესაც ამ თემაზე დავიწყეთ საუბარი, ავხსენი რომ იქ თუნდაც ბრიუსელშიც ეს ევრობონზები უყურებენ აქ ვითარებას და ხედავენ რომ ამ უბრალოდ ამ აქციებით ვერაფერს ვერ იზამენ. ნუ მოლოტოვის კოქტეილები ვიცით კი ბატონო ეს პეტარდების სროლა, მაგრამ ძალოვნებიც მოქმედებენ, ხო? მართლა M16-ებიან კალაშნიკოვები ხომ არ უნდა დაურიგონ რომ ხელისუფლება ჩამოაგდონ. ეს გადასარევად იციან. ასევე უყურებენ ევროკავშირში და ბრიუსელში რომ სადაცაა
ტრამპი შეუდგება უფლებამოსილებას. ანუ ძალიან ცოტა დრო დარჩათ. ხო, პრეზიდენტი, რომელიც უკვე აჯანჯღარებს ევროპას თავის განცხადებებით, იმ გამოცდილებით, რაც მანამდე იყო და კონვულსიებში არიან აქედან გამომდინარე. ხო და ეხლა ხვდებიან, რომ აქ რეგიონში გავლენა რომ მეტნაკლებად მაინც შეინარჩუნონ და ეს ლაგამი გამოდებული ქონდეთ საქართველოზე. ამიტომაც გამოგზავნეს ეს ემისარი. ხელისუფლებასაც ნამდვილად ახლა ჭირდება მეტად ეს დაასტაბილუროს ვითარება და ეს კონვერსეიშენები თუ როგორც ქვია მოლაპარაკებები რამენაირად გადავიდნენ მაგიდის მაგრამ ეს ხალი ახლა ესეთ განცხადებას იმიტომ აკეთებს რომ პირდაპირ ბაიდენის ადმინისტრაციიდან როგორც აგენტიც არ არის იცით აგენტი უფრო ისეთი შემსრულებელია ანუ რეზიდენტია ანუ აი პასპორტი ხო აქვს საქართველოს ხო და აი ნუ როდესაც უკვე ადამიანი რეზიდენტია და ხელში მოქალაქის პასპორტი უჭირავს ის უკვე აი როგორც აი სპეცსამსახურებში თავიანთი ზედმეტსახელები აქვთ ამათ ყველას რა ნავიგატორი ანალიტიკოსი ასე შემდეგ რომ მაქსიმალურად არ აღიარებული დაარქვას ხელისუფლებას დაარტყა ამ განცხადებით დაარტყა ალენ ბერნსს რა თქმა უნდა იმიტომ რომ არ მოეწონა მისი განცხადება ევროსაბჭოს გენერალურ მდივანს არ მოეწონა მისი განცხადება რუსეთისას თავის ჭკუით. რუსეთისას ნაკლებად მე ვიტყოდი რომ ბაიდენის ადმინისტრაციას იცით რა არის ნახეთ ბაიდენის ადმინისტრაცია ანუ რადონის მართლა არ ვიცი ხა სულელია ეს ხალი მართლა ვერ ხვდები იმიტომ რომ რაღაცა შენც წამსვლელი ხარ ხო ანუ უკვე გადაგირჩიეს აღარ ხარ პრეზიდენტი აღარ ითვლები ფორმალურად პრეზიდენტად ბაიდენის ადმინისტრაციაც მიდის და მოდის ტრამპის ადმინისტრაცია ანუ რანაირად ვერ ხვდები რომ ის იმ მოკავშირეები მაინც არ დაკარგო, ვინც იქნებიან და ხომ და იცოდე ვიზი აკეთებ განცხადებას. სხვა არ არის ახლა ვთქვათ, რომ ირაკლიზე იძახდეს ამას, ახლა ვთქვათ, ან იმაზე კახიკალაძეზე იძახდეს, ან ღარიბაშვილზე იძახდეს. მე მინდა კიდევ უფრო ჯერო უნდა თავხსნა, რატომ ასრულებს ეს ხალი ამ განცხადებით ბაიდენის ადმინისტრაციის დავალებას? საგარეო პოლიტიკური ვექტორის მეტი მოქნილობის და გამო რომ კონდეს ბერკეტი თუნდაც ბაიდენმა უნდა დატოვოს ძალიან ბევრი ნაღმი რუსეთის გარშემო მათ შორის საქართველოში ამ ქალს თავისი გენეალოგიიდან გამომდინარე საქართველოზე ზრუნვა კი არა აქვს იდეა არა ეგ თავისთავად ახლა ის აკეთებს საქმეს რომ დაუტოვოს თუნდაც პრობლემები ან ტრამპს რუსებთან მოლაპარაკებების თვალსაზრისით. ანუ მაინც ცდილობს რომ ტრამპს დაუდოს ფეხი ესე რა ვთქვათ. ყველანაირად ასრულებს ბაიდენის ადმინისტრაციის დირექტივებს. ესე რა ვთქვათ. ხო, ნუ ეს გასაგებია, მაგრამ ვის წინააღმდეგ აკეთებს ხვდებით ახლა განცხადებას, ეს ნიშნავს იმას, რომ იმ ადამიანს ვის წინააღმდეგ ეს განცხადება გაკეთებულია, ხო? მაქსიმალურად უბიძგებს იმისკენ, რომ ხელისუფლების სასიკეთო განცხადებები გააკეთოს ხვალდაზე ადამიანმა ჩვეულებრივმა და ბოლო-ბოლო ემისარია და არ არის მართლა რომელიღაცა ჩვენი ხელისუფლების ჭღრ-პღრ წარმომადგენელი, ხო? თქვათ. ხო, ნუ პირდაპირ უბიძგებს, რომ ამაზეც მიხვდეს ყველა. ვფიქრობ, რომ გამოხმაურება იქნება. გეუბნებით, რომ ხა ემისარსაც კი მიახვედრა, ხალი რა არის? რომ რეზიდენტია და არა პრეზიდენტი. ხო. ერთი თავის განცხადებით მიახვედრა. კიდევ ერთი იდება ახალ-ახალი ინფორმაციები, ახლა კაია კალასი ამბობს, ვიღებთ ზომებს ანგარიშვალდებული გავხადოთ საქართველოს ხელისუფლება ძალადობრივი რეპრესიების გამო, ასევე მაგიდაზია საქართველოს მიმართ სანქციები და ვაგრძელებთ დამატებითი ზომების განხილვას. ეს შიდა აუდიტორიისთვის, ევროკავშირის აუდიტორიისთვის კეთდება ასეთი განცხადებები. ევროკომისიის ვიცე-პრეზიდენტი, ვინც ფუნდამენტურ უფლებებს არ იცავს, ვიზა ლიბერალიზაციით არ უნდა ისარგებლოს. ევროკავშირი ქართული ხალხის გვერდით დგას. კი, ნუ მუქარები კვლავაც იქნება, გაგრძელდება ეს მუქარები და ну ამ დიპლომატებისთვის უკვე როგორც ჩანს მართლაც შემოიღებენ ამას ვინაიდან ევროკომისია ამბობს რომ ევროპულ საბჭოს ქართველი დიპლომატებისა და ოფიციალური პირებისთვის უვიზო მიმოსვლის შეჩერების წინადადებით უკვე მიმართავსო და ყველაზე მთავარი რა ხდება ახლა თავად ევროპის ქვეყნებში ახლა იმ Le Parisien-ს რომ ინტერვიუ მისცა მარინ ლეპენმა ულტრამემარჯვენე პოლიტიკოსმა რომელსაც საკმაოდ მაღალი რეიტინგი აქვს რომ 2027 წლამდე მაკრონი ვერ გასტანს მიუხედავად იმისა, რომ ლეგიტიმურად შეუძლია იყოფნა, ყველაფერს გავაკეთებთ და ყველა ბერკეტს მოусპობთ, რომ ეს გაიხანგრძლივოს ეს ვადაო და რაც შეეხება გერმანიას, აი ფრანკ ვალტერ შტაინმაიერი გამოვიდა განცხადებით და უბრალოდ 27 დეკემბერს გააკეთებს ოფიციალურ განცხადებას, რომ ოლაფ შოლცის ხელისუფლება
მთავრობა არის დაშლილი, რომელმაც ვერანაირად ვერ მოახერხა კონსოლიდირება და იმ კოალიციის დახმარებით, რომ ემართა ქვეყანა, ფედერალური სახელმწიფო. ანუ რას გვეუბნება ეს ყველაფერი, რომ გერმანიაში არის კრიზისი. კი ბატონო. როგორც პოლიტიკური, ასევე ეკონომიკური. იგივე არის საფრანგეთში. ანუ სრულიად ევროპის დიდ ქვეყნებში, ასე რომ ვთქვათ, კრიზისია და ამ კრიზისში არათუ ნაკლები, არამედ ლამის ლომის წვლილი მიუძღვის ამერიკას. საფრანგეთში რატოა კრიზისი? გუშინ წინ ინტერვიუ ჰქონდა ჩვენი მეზობელი ქვეყნის აზერბაიჯანის პრეზიდენტს ილჰამ ალიევს და გარდა მწვავე კრიტიკისა ჩამოთვალა ის პრობლემები, რაც აქვს საფრანგეთს. ჩვენ ვიცით, რომ მას აქვს საკმაოდ გავლენა აფრიკის ქვეყნებში, მთელი რიგი ქვეყნები იყო ჩამოთვლილი, სადაც პრინციპში ადგილობრივმა ხელისუფლებებმა უარი თქვეს ამ საფრანგეთის. წინასწარ იცოდა რაღაც ინფორმაციები ქონდა. და დღეს უკვე დადასტურდა ჩადის ხელისუფლებამ საფრანგეთს მოთხოვა გაიყვანოს თავისი და ალიევი რამოდენიმე დღის წინ იძახდა. ხო, ალიევი წინასწარ ამბობდა ამას. ანუ ეს არის დასტური იმისა, რომ ევროკავშირის ფლაგმან ქვეყნებს უჭირს. კი. ხო და აი ამ პირობებში ახლა ჩვენთან აქ საქართველოში მთელი ეს საინფორმაციო მანქანა დათმობილი აქვს ამ გლობალისტურ არხებს, რომლებიც სამწუხაროდ ვიცით რა არის ზოგადად პოლიტიკა ხომ მხოლოდ რაღაცა მართლა ვიწრო საქართველოსი, ანუ პატარა საქართველოსი არ იფარგლება. გვინდა თუ არ გვინდა, ყველა ქვეყანა აბსოლუტურად დამოკიდებულია მსოფლიო პოლიტიკაზე და მის გარშემო მიმდინარე მოვლენებზე და ეს მსოფლიო პოლიტიკაც რო არიციან იმ ადამიანებმა, რომლებიც დღეს გამოდიან და მაქსიმალურად ცდილობენ რომ არ ყიონ ეს ქვეყანა, აი ეს ამაზე ვარ ძალიან შოკირებული, იმიტომ რომ რეალურად ხო უნდა იყოს განვითარებული ახალგაზრდობა, რომლებიც ასე თუ ისე რაღაცა პრაგმატულად და ანალიტიკური აზროვნებით გამოირჩევიან, მაგრამ საერთოდ ვერცერთს ვერ ხედავ, რომელიც ანალიტიკური აზროვნებით გამოირჩევა. ხა მართლა გონიათ, რომ როდესაც შეიცვლება ყველაფერი და მაშინ, როდესაც ჯერ ინაუგურაციაც არ მომხდარა ტრამპის და უკვე ესეთი რყევები აქვს რეალურად ევროპაში მის განცხადებებს, როდესაც ინაუგურაცია მოხდება, მართლა გონიათ, რომ იმას რა ქვია, გვარამ გამოვა და პირდაპირ გვარამი ხოშტარიას დაუჭერს მხარს ხალხო ეს ხო ძალიან სასაცილოა მე ხა ღიმილადაც არ მყოფნის და ამ ყველაფრის ფონზე იქნება შევხედოთ და გადავხედოთ რა გვჭირდება ჩვენ გვჭირდება მაქსიმალური სტაბილურობა რომ ამ ევროპის კრიზისის ფონზე ჩვენ რაღაცანაირად გადავურჩეთ მაქსიმალურად ნაკლები ზიანით გამოვიდეთ ამ ყველაფრიდან რაც ხდება დღეს მსოფლიოში მაგრამ ესე თუ გაგრძელდა მაქსიმალურად დიდი ზიანი მოგვადგება არა თუ გამოვალთ აი ეს არის პრობლემა ბატონო დავით რომ ანუ ვერაცნობიერებენ ვერაფერს ახლა არ კითხულობენ არ უნდათ არაინტერესებთ და მხოლოდ იმას ხედავთ მაშინ რა ქვია ნარკოდამოკიდებული ადამიანები ნარკოტიკული თრობის ქვეშ როგორც ცეკვავენ და ღლიცინებენ შუარუთავოლზე რომელიც გადაბუგულია და ახლა რაღაც რომ მოხდება ევროპაში და რაღაცა რო იქნება სატანისტური ცეკვები და ცეკვის რიტუალები თვალშისაცემია და ხედავთ ხო ამ ყველაფერს ახლა ხედავთ და ვაფიქსირებთ და ეხლა რა ანალიტიკაზე მელაპარაკეთ ზიმბაბვეში არ მიგვიღებენ თქო გეუნებთ აფრიკის ღრმა სოფელში არავინ არ მიგვიღებს რა ევროპაზე ვსაუბრობთ ამ ყველაფრით რაც ეხლა ხდება დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის მე ტელემაყურებელს შევახსენებ ჩვენი სტუმარი გახდათ უფლებადამცველი ლიკა გამრეკელი მე უკვე ორშაბათამდე გემშვიდობებით ნახვამდის